ჩვენი უსაყვარლესი ადამიანები როცა მიდიან აი ამ ქვეყნიდან, მე მომიწია დედას და მამას და აი ეს მომენტი, დედამთილი, მამამთილი, ქმარი, მამი და ბიძა, რომელთანაც მე ვიყავი აი იმ წამში მისარეცელთან და რა სიმართლე გამოიხატა მაშინ. იმაზე დიდი სიმართლე ამ ბოლო წამებში, რომ აი ამ ადამიანის ხელი ხელთ გემყრას, მიიტანო ეს შენს მკერდთან ახლოს. და გამოხატო. არა ვერბალურად, არ ესმის გონია შენ მას, ესმის. და აი არავერბალურად შეხებითაც გამოხატო სითბო, არც ერთი ცრემლი, არც მოდის იქ ცრემლის ადგილიც არა. იქ ვაივიშის ადგილი წამში არ დგება, იმიტომ რომ შენ ადეკვატური ხარ შენს ქცევაში და საალერსო სიტყვებით მიმართავ. საალერსო. და ეს არის სიმართლე, მართლაც ეს არის ის სიმართლე, კი ნამდვილად. მე მაშინ იმ ლექციაზეც ვთქვი და ეხლაც ვიტყვი, ასეთი სიკვდილი მინდა და ეს არ იქნება. კარგით, ქალბატონ ნანა. ვამბობ, რომ ადამიანი აი ყველაზე, აი ამიტომაა ნათქვამი, არ ვიცი ლაროშფუკოს ისე ნათქვამი არ მახსოვს, რომ სიკვდილამდე ნურავიზე ნუ ეტყვი ბედნიერიაო. აი ეს ბედნიერება აჩუქე ადამიანს.